ჩემს ქვეყანაში ეს უკვე მე რამდენია იმდენი როგორიც ავსებ არ შინიდი შეტენია წინაპრები იბრძოდნენ ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის სამწუხაროდ მომავალმა ბრძოლა იწყო წინაპრისთვის. წინაპარმა კი სისხლით მომავალი დააფასა მომავალმა პირიქით მისი ღვაწლი არც აფასა არა მხოლოდ არ აფასა არამედ მან გააფასა არა მარტო გააფასა არამედ მან გადააფსა. კი, ესეა ნამდვილად არაფერი მეჩვენება ხალხს ნამდვილად ისტორია არაფრად არ ეჩვენებათ ხო ნამდვილად არაფერი გაგივა ამას არა ვინ არ დაივიწყებს ბიჭო მარტივად გაგივა მხოლოდ ის რომ ბავშვი ხარ სხვას არაფერს არ ელოდო ჩემი ენით გაგდისავ გაგლესავ იმიტომ რომ ბავშვი ხარ იმიტომ რომ ხალხში ხარ ამას კიდე დავამატებ აღარაფრად ვარგი ხარ. რავი ხარ მინდა გითხრა ასევე ხარ უწყმულო გამოდიხარ კამერაში და უამბობ რომ ვგუძულო მთებზე ცუდად ლაპარაკობ და ამბობ რას აკეთებენ შენ რო გძინავ შენზე ლოცვით ღამეებსაც ატენებენ და ავრცელებენ ვითომც რო ინფორმაციებს აკეთებენ ესეთები ვითომ პარტიებს ეკლესია დაივიწყა მთელმა ახალ თაობამ ილიას სიტყვები მათა იგდეს აქა თაობა რარაობად მიაჩნიათ ამათ მათი სიტყვები თითქოს არ უარსებიათ ვითომ არის მითები 18 საუკუნის წინ წმინდანი რომ ვაზის ჯვრითა დღეს კი კაცი სამწუხაროდ დადის ოქროს სახურითა. ბევრს არ მივედ მოვედები ფაიზაღი ბაზარია ისინი ვინც დღეს გჭირდება დღეს ჩვენთან აღარ არიან არ არიან მაგრამ ვინც გულის კივა რა თქმა უნდა ესე დღეში რომ ხედავენ მეტით კი ვინც რაღაც უნდა აღარ უნდა რა თქმა უნდა სისრუე რეალობაშია ის ხალხი ვინც ღმერთს უარყოფს ახლა ვითომ ბრძოლაშია ბრძოლაში კი არა ვითომ აყოლილი მოდაშია გარეთ გადის ბოში ხდება და აგონიაშია სიაშია ვისაშია ან და ვის რა შეატყვია სამშობლოზე ლაპარაკობს და ეს რომლის თავში ტყვია ქართველია და ქართველად მოგვცა ჩვენთვის ილია სიტყვებს ვინც გადაახტებო ჭამოს მწარე ხილია ვინც მოусმენს და ვისაც კი პროსტა გაგონილი აქვს ამით ყველა მიხვდება რა დიდი იყო ილია. დღეს კი საქართველოში თუ ვინმე სწორას გამოთქვავს ხალხის მრომოე ტაკება და ყმირიან ეს რაც მოწავს ქვეყანაში ეს რა ხდება ერი მოიც სოცოდო ეს რო გულზე მეხება ამიტომ გულიდან მოვთქვა სისრუე და რეალობა ერთი აზრი ყოფილა მხოლოდ მაშინ გაიყოფა ხალხის ტვითა რომ ივა. ტკივილია მოლოდინის მოლოდინი ტკივილის ძნელ ღამეში დრო არა აღამურების ტკივილის აქ სიმართლეს ვაჟღერებ და მელანი იცლება ნელა-ნელა ისე როგორც რვეული იფურცლება.